Salome Samadashvili, კოალიცია ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი არის ჩემი სტუმარი. მოგესალმებით Salome, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმები Nina. პირველ რიგში მინდა გითხოთ აი ამ რაღაცა უწყვეტი ჯაჭვის შესახებ, რომელიც არ სრულდება. ჩვენ დასავლელი პარტნიორები, როგორც ჩანს, უკვე იმ ზღვარზე არიან, რომ ისინი თვლიან, რომ ოცნების ყველა თავდასხმას უნდა უპასუხონ და ქართულ ხალხს ელაპარაკონ პირდაპირ სხვადასხვა გზებით, ეს არის ფეისბუქით, პრესკონფერენციებით და ასე შემდეგ, და მას აუხსნა. მე არ მახსენდება ელჩი, რომელიც ასე დეტალურად ლამს ყოველდღიურ რეჟიმში განუმარტავდა ხალხს, აი თუნდაც თავისუფლება რადიო თავისუფლებასთან ინტერვიუში, რაც ამერიკის ელჩმა თქვა, ხო, რომ აი ივანიშვილმა რეალურად მისი ქონების გამო რაღაც ეჭვი შეეპარა, რომ იქ ვიღაცა ურევდა იმის სინგაპურის სასამართლოში, ვთქვათ, ამერიკელები ახდენდნენ გავლენას, ამის გამო საკუთარი ხალხის ინტერესები გვერდით გადადო. ჰერჩინსკიმ დღეს კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ ევროკავშირის ინსტიტუტებმა შეაჩერეს ყველა მაღალი დონის შეხვედრა ქართულ ოცნებასთან. იყო აი რა, ის ძალიან მწვავე განცხადება არჩევნებთან დაკავშირებით, პასეს ძალიან მწვავე განცხადება წინასაარჩევნო ვითარებასთან დაკავშირებით. აი რა არის ეს? მე არ მახსენდება ასეთი რამე, რომ აი ესე ყოველდღიურ რეჟიმში, ყოველდღე სხვადასხვა ორგანიზაცია, სხვადასხვა საელჩო, გერმანიის ელჩის განცხადებაც იყო დღეს, მოკლედ აი ყველა არის ჩართული აი ამ პროცესში რაღაცნაირად, რასაც ოცნება ეძახის, რომ შიდა საქმეებში ერევიანო. რატომ არის ასე ინტენსიურად ეს პროცესი? ხო, მადლობთ მოწვევისთვის. მართლაც უპრეცედენტო რამ ხდება საქართველოს ისტორიას ესეთი რამ არ ახსოვს, იმიტომ რომ საქართველოს არ ყოლია დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან ჩვენ არ ყოლია ხელისუფლება, რომელიც ამ ქვეყნის რუსეთისთვის ჩაბარებას აპირებდა ღიად, და ყოლია ხელისუფლება, რომელსაც ჰქონდა პრობლემები, შევარდნაძის კორუმპირებული ხელისუფლება, სააკაშვილის ხელისუფლებას ხშირად აკრიტიკებდა დასავლეთი დემოკრატიული სტანდარტების თუ ადამიანის უფლებების თემებზე, მაგრამ არასდროს არ ყოფილა, ასე ვთქვათ, იმ საფრთხის წინაშე ჩვენი სახელმწიფო, რაც დამოუკიდებლობა აღვადგინეთ, რომ იხსნება ამ ქვეყნის ევროატლანტიკური, ასე ვთქვათ, დასავლური განვითარების გზა და პირდაპირ რაღაცა ახალი გასაბჭოების პროცესისთვის ამზადებენ ქვეყანას. ეს არის რეალობა, რომელშიც დღეს ჩვენ ვართ, და მათ შორის მე მინდა გითხრათ, რომ დასავლეთმა, ну, ჩემი აზრით, ცოტათი გვიან დაიწყო რეაგირება პირდაპირ გითხრათ, იმიტომ რომ მე მაგალითად მახსენდება მიშელის შეთანხმება, რომლის საფუძველზეც შედგა პარლამენტი საერთოდ 20-20 წლის არჩევნების შემდეგ, იმიტომ რომ მიშელის შეთანხმება რო არ ყოფილიყო ის პარლამენტი დარჩებოდა ერთპარტიულ პარლამენტად, მაშინ გარკვეულწილად აიღეს პასუხისმგებლობა ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა ამ შეთანხმებაზე და შემდეგ ნახეთ ქართული ოცნება როგორც მოიქცა და ადეკვატური რეაგირება ამაზე პირდაპირ გითხრათ ჩემი შეფასებით არ იყო და მე ყოველთვის ამას აღნიშნავ მათთან შეხვედრებზე. იგივე კანდიდატის სტატუსი, როდესაც მიცეს საქართველოს, მისცეს მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა, რომ ეს არ მომხდარიყო, და გარკვეულ წრეებში იყო რაღაცა მოლოდინი, რომ აი კანდიდატის სტატუსი რომ მიცეთ, მე ექნებათ რაღაცა კიდე, არ ვიცი, мотиваცია. ძალიან ბევრი დაუთმო დასავლეთმა, ბევრ ჯერ დაუდგა გვერდით ხშირად დაუმსახურებლათაც ამის თქმა გინდა. კი, ნამდვილად. არა მხოლოდ დაუდგა გვერდში, არამედ ამ გვერდში დგომას მოყვა უკურეაქცია, იმიტომ რომ კანდიდატის სტატუსს რო იღებს ქვეყანა, იმას რო ყავდეს ნორმალური, ხო, ხელისუფლება, ოდნავ ნორმალური შეიძლება, კარგი არა, მაგრამ არა რუსული ხელისუფლება. მას შემდეგ აქ мотиваცია, ხო, ამ ხელისუფლებას, რომ კიდე მეტი გააკეთოს, წინ წაიყვანოს საქმე, და ამათმა პირდაპირ პირველი რაც გააკეთეს კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ, მიიღეს რუსული კანონი, ხო, და ამითი ჩახსნეს ფაქტიურად აქციეს არაფრად ეს კანდიდატის სტატუსი, როგორც გვითხრა დღეს ევროკავშირის ელჩმა და მანამდე ბრიუსელიდანაც გვითხრეს, რომ კანდიდატის სტატუსი დღეს მხოლოდ ნომინალურად აქვს საქართველოს, არანაირი არა თუ მოლაპარაკებები არ იხსნება, არამედ აგერ შეხვედრებიც კი აღარ იმართება ამ ხელისუფლების წარმომადგენლებთან, და მეც დიპლომატი ვერ იტყვის გარდა იმისა, რომ გვითხრეს, რომ ამ არჩევნებზე არის დამოკიდებული საქართველოს მომავალი და მოგვიწოდეს, რომ მივიდეთ არჩევნებზე. ახლა ეს ყველაფერი ხდება, იმიტომ რომ ეს ხალხი, რომელმაც სხვა შორის ევროკავშირის ელჩი ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი, ასე ვთქვათ, адвокати იყო იმისი, რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსი მიგვეღო გერმანიის ელჩი, ჩვენი ქვეყნის მეგობრები არიან და ხედავენ ისინი, რომ
პირდაპირ ყავს ხელისუფლება, რომელიც რუსულ დავალებებს ასრულებს და ამიტომ არის ასეთი მძაფრი მათი ტონი. და რაც შეეხება ამერიკის საელჩოს მიერ პირდაპირ ეს დეზინფორმაციის ფხილებას, ხო, ამას აკეთებს ამერიკის საელჩო მოსკოვში. აი, თქვენ რო შეხვიდეთ მათ ვებგვერდზე და ჩამოუყვეთ, იქ ნახავთ, რომ დროდადრო აქვეყნებენ ინფორმაციას, რა არის პუტინის რეჟიმის ტყუილები, ხო, რას ატყუებენ ხალხს. და ჩვენ რა რეალობაში აღმოჩნდით, რომ დღეს იგივე მეთოდებით უწევთ ხილება საქართველოს ხელისუფლების ტყუილების, იმიტომ რომ ესენი არიან გაგრძელება პუტინის რეჟიმის. იგივე მეთოდებით მუშაობენ, იგივე ტყუილებით კვებავენ ხალხს და იგივე პროპაგანდით და მათ გასანეიტრალებლად ფაქტიურად იგივე მეთოდებით დაიწყეს მოქმედება დასავლეთში, რაც პუტინისტურ რეჟიმთან. და მე სიმართლე გითხრათ, ეს მიმაჩნია, რომ არის დროული, ცოტა დაგვიანებული შეიძლება, მაგრამ ამ კრიტიკულად მნიშვნელოვანი არჩევნების წინ საქართველოს მოქალაქეს აქვს უფლება იცოდეს სიმართლე. და ეს სიმართლე ჩვენ გვითხრეს გასაგებად, რომ ამ ხელისუფლება იცვლება და ჩვენ დაჩქარებული ტემპით მივდივართ ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე, ან მივდივართ პუტინისტური რუსეთის მიმართულებით ხელისუფლების უზურპაციის შესაძლებლობა თუ მიეცა ივანიშვილს. მაგრამ მე მგონია, რომ ეს მეორე შესაძლებლობა გამოირიცხება და მკაფიო განცხადებები დასავლეთიდან კიდევ უფრო ხელს შეუწყობს ძალიან დამაჯერებელ, ასე ვთქვათ, კრახს ქართული, უფრო სწორედ აი ამ რუსული კოშმარის მოახლოებით. ივატონო, თქვენად ძანეთ, სავარაუდოდ აქედან გამომდინარეც ივანიშვილს ჰქონდა ილუზია, რომ ის დიდი მოთამაშეა და აი თავის პირობებზე ათამაშებს დასავლეთს, იმიტომ რომ რამდენჯერმე მართლაც გაუვიდა მას, გაყალბებული არჩევნები შერჩა, ბევრი რაღაც შერჩა, ხო, თუნდაც მშვიდობიანი მოქალაქეების დარბევა შერჩა და არ იყო ისეთ რეაქცია, როგორც უნდა ყოფილიყო და მოკლედ ცოტა როლში შეიჭრა, მაგრამ ახლა ის თითქოს გავს ცოტა შეშინებულ ადამიანს, მით უმეტეს რომ აშკარად იგრძნო, რომ სანქციები უახლოვდება და თუ ადრე ჭირვეულობდა და პრინციპში დანიგანის ინტერვიუც მაგას ნიშნავს და კიდე ბევრმა ისაუბრა ამაზე, რომ აი შეჭამა, თვითონაც შეჭამა დასავლეთი ამ თავისი ჰიპოთეტური 2 მილიარდით, რომელიც სინამდვილეში 2 მილიარდი არ არის, უბრალოდ ივანიშვილი თვლის, რომ 2 მილიარდი უნდა იყოს, ხო? აი ამ თავისი თანხით, 700 რაღაცა მილიონით, რომელიც სასამართლოში აქვს და ნუ აი ამის გამო აუხირდა რეალურად დასავლეთს. ეგეთი შთაბეჭდილება გრჩებოდა პრინციპში ყველას, რომ აი რაღაც აშანტაჟებდა მათ, რომ აი ჩემი ფული ასე წარმოუდგენია, ხო, რომ აი როგორ არა აქვს გავლენა სასამართლოზე, ხა ამერიკა ეგეთი ძლიერი და ღონიერი ქვეყანა როა, ხო აქვს გავლენა და აი ჩემი ფული მომეცით, ხო, და პრინციპში ასე თქვა დანიგანმაც დღეს, რომ რეალურად ესე მოხდა, ხო, ანუ როლში შეიჭრა ივანიშვილი, ჩათვალა, რომ აი ეს ლაპარაკი გამოუვიდოდა და თავის ფულსაც დააბრუნებინებდა, მერე როცა უნდა და დაალაგებდა, როცა უნდა და აურევდა. მაგრამ მე მგონი უკვე ის ზღვარი გადალახულია, როცა ის მიხვდა, რომ ასე არ არის. თქვენი აზრით, არ ვიცი, რამდენად შეესაბამება სინამდვილეს ეს ამბავი, რომ რაღაცებს უთვლის და ეხოწება, რომ რაღაცებზე დაელაპარაკონ, შევაჭრონ, არის ეს პროცესი ეს ამბავი რეალობასთან ახლოს თქვენი აზრით და თქვენი ინფორმაციით? ჩემი ინფორმაციით რეალობასთან ახლოს კი არა, და ფაქტი არის შემდგარი, რომ ივანიშვილმა მიავლინა, თქვენ გახსოვთ, ლილუაშვილი რო იყო ჩასული ვაშინგტონში, ახლა აღარ მახსოვს ზუსტად როდის იყო, ძალიან უცნაური ფორმა აქვთ ურთიერთობის ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ივანიშვილი დაწერილ წერილებს ატანს თავის შიკრიკებს, მათ შორის ჩვენს ელჩს ვაშინგტონში, დროდადრო დაწერილი წერილები მიაქვს ივანიშვილის და უნდა წაიკითხონ, ანუ ისინი მოითხოვენ, რომ თვითონ რომ მიაქვს ეს წერილი, მეორე მხარე მოусმინოს, როგორ კითხულობენ ისინი ივანიშვილის წერილს. ეს არის დიდი დაცინვის და თავშეკცევის საგანი შესაბამის წრეებში, ხო? იმიტომ რომ ანუ თქვენ ალბათ პირადად გითხრეს ეს ამბავი იმ ადამიანებმა, ვინც ეს წერილი მოუსმინეს. მრავალ უკვე დიდი ხანია ეს კონტაქტობს ის ვაშინგტონში, სახელმწიფო დეპარტამენტში უკვე მრავალი წელია მიაქვს ივანიშვილის დაწერილი წერილები და ელჩი ხმამაღლა კითხულობს ამას, ესე იგი შეხვედრაზე. ეს ნუ ანეკდოტია უბრალოდ, იმიტომ რომ ну дипломатияში არსებობს ესეთი ვერბალური ნოტის ფორმა, რომ ნოტას თუ გადაცემ ვიღაცას და არ ვიცი ოფს უცხადებ, რომ წაიკითხო, ესეც რაღაც არქაული ფორმა ურთიერთობის, აი დაწერილი ვიღაცა გაურკვეველი ოლიგარქის წერილებს რო კითხულობენ ელჩები და
სახელმწიფოს წარმომადგენლები, ნუ ეს უკვე აჩვენებს, ხო, სად არის ეს ქვეყანა მისული, სადამდე მიგორდა. და ეს ესეთ თავის გზავნილში ის პირდაპირ ასე ვთქვათ რაღაც დალაგებას როგორც აი თვითონ იყენებენ, ხო, რაღაცა ტერმინოლოგიაც, რაღაცა ქურდული ტერმინოლოგიით გვესაუბრებიან სახელმწიფო მოღვაწეები, რო ქვიათ იმ ხალხს, რომ ეხლა რაღაცა უნდა დავლაგდეთო მის პარტიასთან, რა ტერმინია ვერ გეტყვით, მაგრამ ხო, ანუ ის რაღაც ამ მენტალიტეტით მიუდგა, იმიტომ რომ ის ხო რუსი ოლიგარქია და მან ჩათვალა, რომ როგორც თქვენ თქვით, ერთხელ ორჯერ სამჯერ რაღაცები გაუვიდა და ეს ჩათვალა და გადაწყვიტა, რომ ესენი არაფერი არ არიან, ხო, ესეთი ინგლისური გამართკმა არსებობს, ქაღალდის ვეფხვი, ანუ არარეალური საფრთხის მატარებელი და აი ჩათვალა, რომ დასავლეთში, ნუ სუსტები არიან, ამათ არ იციან რეალ, ანუ გაზდის ყველაფერი და გადაწყვიტა, რომ აი ესე უნდა ელაპარაკოს მათ, რომ ეს არის მისი ქვეყანა, დემოკრატიული მხარდაჭერა აღარა აქვს, თვითონაც იციან, რომ აგებენ არჩევნებს და ფაქტიურად მან რას შეუთვალა დასავლეთს არის, რომ არ იქნება დემოკრატიული არჩევნები, მაგრამ მასთან მაინც უნდა, ასე ვთქვათ, ის მაინც უნდა დარჩეს ხელისუფლებაში და ის პასუხი, რაც მიიღო, არის სწორედ აი ეს სანქცირება მისი რეჟიმის წარმომადგენლების და დაპირება, რომ სანქციები გაგრძელდება, რაც მიიღო. ანუ მას უთხრეს და გასაგებად უთხრეს და დასავლეთი ამიტომ არის განსხვავებული, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად რუსული აი ამ გაგებისგან, ხო, რომელშიც ცხოვრობს ეს კაცი, რომ საჯაროდ რას ამბობენ, იმას ამბობენ ძალიან ხშირად, კი არა, და უმეტეს შემთხვევაში შეიძლება რაღაც სხვადასხვა ტონალობა იყოს შერჩეული, მაგრამ გზავნილი არის ერთი და იგივე და გზავნილი, რასაც საჯაროდ ამბობენ, იგივე არის დახურულ კარს მიღმა, რომ ქართულმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს თავის ბედი, უნდა ჩატარდეს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. ეს არის ერთადერთი დღეს მოლოდინი და მათ შორის მოვისმინეთ, ხო, საჯაროდ ნათქვამი, რომ ოპოზიციის განადგურება და არ ვიცი, მას თავისუფალი მედიის და ასე შემდეგ არ არის ის, რასაც ველოდებით და დღეს ევროკავშირის ელჩმა პირდაპირ თქვა, რომ ქართული ოცნება რა გზასაც ადგას, ამ გზას ევროპისკენ არ მიყვართ, მაგრამ განადგურებული აქვს რეალურად მხარდაჭერა ხალხში, ნინო, ეს არის რეალობა და არა მხოლოდ იმიტომ, რომ აი ძალიან კრისტალურად ნათელი გახთა, ხო, რომ იმიტომ, რომ აი და არ ვიცი, 6 თვის წინ, კიდე 1 წლის წინ ვიღაც შეიძლება შეგდავებოდათ, რომ ნუ მაინც არ მგონია, რომ ეს კაცი პუტინის დავალებებს ასრულებს. დღეს ეს უკვე ძალიან ნათლად ჩანს, მაგრამ გარდა ამისა, უმძიმესი სოციალური ვითარება არის ქვეყანაში და ეხლა ეს ხალხი ჩვენ გვეუბნება, რომ მე უნდა მოვიპარო ძალიან ბევრი ფული და ეს მათი წერაკითხვის უბიცი, უციგნური, კორუმპირებული რაღაც რეჟიმის წარმომადგენლები წარმოუდგენლად უნდა გამდიდრდნენ და პენსიონერმა უნდა იშიმშილოს, იმიტომ რომ 1000 ლარი, ჩვენ როცა ვამბობთ, რომ 1000 ლარი უნდა იყოს პენსია, ამაზე ამბობენ, რომ არა, ეს არ არის რეალისტური. არ არის რეალისტური, იმიტომ რომ როცა იპარავ ბიუჯეტიდან ფულს, პენსიონერისთვის პენსიის გასაზრდელი ფული არ რჩება. როდესაც ტენდერებს ატარებ კორუმპირებულ სისტემაში, იქ ეკონომიკა ვერ ვითარდება, სამუშაო ადგილები არ იქმნება და 200.000 სამუშაო ადგილი უბრალოდ გააქრო ივანიშვილმა და მილიონი საქართველოს მოქალაქე აქცია ეკონომიკურ ტოლვილად და მათ შორის ამის გამო არის, რატომაც ხალხი მათთვის აღარ აპირებს ხმის მიცემას, რომ არაფერი ვთქვათ იმ ხელფასებზე, რომელიც უბრალოდ ადამიანებს ხელფასი დარჩათ იგივე, რაც ჰქონდა 12 წლის წინ და ცხოვრება გაძვირებული არის ორჯერ, ორნახევარჯერ ხშირად და გაღატაკებულია, ხო? ანუ კორუმპირებული წრეების გარდა, აი კორუმპირის, კორუფციის ფერხულში ვინც არ არის ჩაბმული, დანარჩენი საქართველოს ყველა მოქალაქეების ყველა ფენისთვის ცირე მეწარმე იქნება ეს, საჯარო მოხელე იქნება, ნებისმიერი ადამიანისთვის ცხოვრება არის მკვეთრად გაუარესებული და ამიტომ არის, რომ აღარავინ აღარ აპირებს უმრავლესობა ქვეყნის, აღარ აპირებს მათ ხმამისცეს და გამოკითხვები ნახეთ 70%-ზე მეტი ამბობს, რომ დრო არის ცვლილების ქვეყანაში და ეს ნება უცნობი იქნება. კი ბატონო, ივანიშვილმა პრინციპში 4 დაპირება რაც ჩამოაყალიბა და რომელთაც დადიოდა ხოლმე ქალაქ, თავიდან ძალიან წყობრად იყო ეს პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მაგრამ მერე უკვე გაიძღაბნა ეს ერთმანეთში, იმიტომ რომ გამოვიდა, რომ ერთი საერთოდ გამოირიცხა, მეორეს რეაქცია მოყვა, მესამე, ნუ არ ვიცი, სხვათა შორის აი LGBT ამბავზე ისეთ აქცენტებს ბოლო გამოსვლებში აღარ აკეთებენ, არ ვიცი რატო, სიმართლე რომ გითხრათ. ხო, და ტერიტორიული მთლიანობა საერთოდაც რაღაცნაირად ჩაუვარდა თეგამბავი, იმიტომ რომ
ერთი ბოდიშს მოყვა ძალიან ცუდი რეაქცია და გარდა ამისა რუსეთი ყოველ მეორე დღეს ამბობს, რომ არ აგენაცვალეთ ჩვენ, აღიარება ძალაში რჩება, ეს არის სხვა სახელმწიფოები, ლავროვმა დღეს კიდე თქვა, რომ ოკუპირებულ ცხინვალთან ურთიერთობაზე თქვა, რომ 2008 წლის გადაწყვეტილებები გადახედვას არ ექვემდებარება. თუმცა ქართული ოცნება მაინც ბედნიერია იმით, რომ აი მაგალითად წინა განცხადებაში ლავროვმა თქვა, რომ ჩვენო დაგეხმარებით მოლაპარაკებაშიო მეზობელ სახელმწიფოებსო, ოსეთს, აფხაზეთს და საქართველოსო, აი ესე თქვა და ოცნების წევრები ამბობდნენ, რომ რა მოხდა, აქამდე ხო ესო არ უთქვამსო, ესო ძალიან კარგიაო. თქვენ ბრიუსელში მუშაობდით, იცით ბევრი რამის საქმის ურში ხართ, რა პროცესებიც მიმდინარეობდა ამ თვალსაზრისით და შეგიძლიათ უფრო მეტი გვითხრათ. რა უხარია ოცნებას, როცა რუსეთისთვის უბრალოდ მე მგონი ადრე ოცნებაც იყო მათი, რომ აი რაღაცნაირად შუამავალი გამოსულიყო, ხო, თითქოს და ერთმანეთთან დაპირისპირებულ ქართველებს, აფხაზებსა და ოსებს შორის, ხო? ასე არისო, ანუ რუსეთის ინტერესი არ არის ეს პირიქით, რომ ჩვენ რაღაცა თანაბარ სუბიექტებად დავსხდეთ მაგიდასთან და რუსეთი არაფერ შუაში არ არის, აი რაღაც ეგეთი გამოვიდეს, ხო? და როცა ოცნება ამას გვასაღებს როგორც რაღაც გამარჯვებად და მიღწევად, ეს არ ვიცი, უცოდინარობა თუ რა არის ეს? იცით რა, მე არ მგონია რომ უცოდინრობა არის, იმიტომ რომ ლავროვი მე საზოგადოებას შევახსენებ, ვისაც არ მიუქცევია ყურადღება, შეხვდა მარი დე ფაქტო ხელისუფლების საოკუპაციო რეჟიმის ლიდერებს, ადგილობრივ ლიდერებს და თქვა, რომ 2008 წლის გადაწყვეტილება აღიარების თაობაზე დამოუკიდებლობის რევიზიას არასდროს არ დაექვემდებარება რუსეთის მხრიდან, ხო? ანუ ი გამეორა ის, რაც თქვა ახლა უკვე ასე ვთქვა შესაბამისი მხარეების თანდასწრებით, რომ დამოუკიდებელი სახელმწიფო არსებობს აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი და თუ ვინმე უნდა საქართველოში რომ თავის მეზობელ სახელმწიფოებთან რაღაც დაამყაროს კეთილმეზობლური ურთიერთობები, რუსეთი მზად არის რომ ამაში დაეხმაროს. ანუ ეს თავისთავად რას ნიშნავს? აქ ცოტა სხვა რამე არის, სხვა კატეგორიაშია გადასული პრობლემა, იმიტომ რომ მართალი არის რომ რუსეთი ყოველთვის ცდილობდა რომ ნეიტრალურ მხარეს წარმოჩენილიყო და კონფლიქტი წარმოეჩინა როგორც კონფლიქტი, ეთნო კონფლიქტი ქართველებს და აფხაზებს ან ქართველებს და ოსებს შორის, მაგრამ და გაწეულიყო ასე ვთქვა თვითონ ყოფილიყო შუამავლის როლში და 2008 წლის ომის შემდეგ ეს რეალობა ცხადია რომ აბსოლუტურად შეიცვალა და მათ შორის ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატიც იმგვარად ჩამოყალიბდა, რომ ძალიან ნათელი იყოს, რომ რუსეთი არის კონფლიქტის მხარე. ეხლა ისინი არიან გადასული, უკვე ძალიან ღიათ კარტი არის გაშლილი, ხო? ანუ გახსნილია, რას ითხოვს რუსეთი ივანიშვილისგან. ეს არის პირდაპირ აღიარება დამოუკიდებელი სტატუსის ოკუპირებული ტერიტორიების და შემდეგ უკვე ცხადია ამასთან მოყვება ჩამოშლა ყველანაირი ფორმატების, რაც არსებობს და ხო ალბათ ასე ვთქვათ შემდეგი ნაბიჯი არის რომ არანაირი ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატი არ არსებობს და რა ვიცი რუსეთი დაუძახებს როგორც თანაბარ სახელმწიფოებრივი სტატუსის წარმომადგენლებს საქართველოს და აფხაზეთის ან სამხრეთ ოსეთის წარმომადგენლებს და დიალოგს აწარმოებს მათ ესე წარმოუდგენიათ და ამას მიესალმება კალაძე და ამას მიესალმება ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ ისინი არიან პუტინის ჩვეულებრივი ქვედანაყოფია, ქართული ოცნება რამე დამოუკიდებელი წარმონაქმნი კი არ არის, ეს არის ქვედანაყოფი რუსეთის შესაბამისი პოლიტიკური სისტემის, რომელიც დღეს ამ ქვეყანას სამწუხაროდ მართავს. და ეს გაგრძელდება მხოლოდ რამდენიმე კვირა საბედნიეროდ, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქეები, რომლებმაც დაინახეს უკვე ხო ძალიან ცხადად აი რაღაცა თუ არ ჩანდა ეს დიდი სახელმწიფო ღალატი და შეთქმულება ამ ქვეყნის წინააღმდეგ, ეხლა ეს ძალიან ნათელია და ამას ხალხი უპასუხებს შესაბამისად. მე დარწმუნებული ვარ და ჩვენ მე ვფიქრობ, რომ ქართულ ოცნებას კარგი სვლები აღარ დარჩა, ხო, იმიტომ რომ თქვენ თვითონაც თქვით, რომ ფაქტიურად ყველა რაღაცნაირი, რასაც გამოეკიდნენ, რასაც უნდოდათ რომ ხელი ჩაეკიდებინათ, რაღაცა იქნებოდა ეს ომის პროპაგანდის ხაზი თუ იგივე LGBT პროპაგანდის და ასე შემდეგ, არაფერმა არ გაამართლა და ქართული ოცნება დღეს უკვე გავს აი რაღაც ჭაობში,
ჩაფლული ადამიანი ყველა მოძრაობით, რომ უფრო ღრმა თეფლობა ჭაობში, იმის მაგივრად რომ ამოვიდეს, აი მდგომარეობაში არიან დღეს და ეს ჭაობი დასრულდება არჩევნებში, ათი ხელისუფლების შესვლით. და ბოლოს, აი ჰელსინკის კომისიის ანგარიში გამოქვეყნდა, რომელშიც ის საუბრობს იმაზე, რომ აი საქართველო თითქოს ამ რეგიონში ინაცვლებს მეორე ხარისხოვან როლში და პრიორიტეტი ხდება სომხეთი. იქიდან გამომდინარე, რა პოლიტიკასაც აწარმოებს საქართველოს ხელისუფლება. ჩემი კითხვა იქნება, რამდენად გრძელვადიანია ის ზიანი და რამდენად გამოსწორებადია, რასაც ახლა ქართული ოცნების პოლიტიკა აყენებს ქვეყანას, არ ვიცი გაეცანით თუ არა, აი უკრაინაში ომის ფონზე, სამხრეთ კავკასიაში რუსეთის ტრადიციული ჰეგემონია სრულდება, ამაზე ამ ანგარიში საუბარი და რომ აი გადამწყვეტი მომენტია აქ და მისი რეკომენდაცია არის ეს, რომ მაგალითად სომხეთთან დაკავშირებით, რომ უფრო გააღრმავოს შეერთებულმა შტატებმა სომხეთთან ურთიერთობები, პრემიერ-მინისტრ ფაშინიანის მმართველობის პირობებში სომხეთი ცდილობს შეამციროს რუსეთზე დამოკიდებულება და უფრო მჭიდროდ დაუკავშირდეს დასავლურ ინსტიტუტებსო. ეს არის დასკვნა და ეს ცვლილებები წარმოადგენს უნიკალურ შესაძლებლობას შეერთებული შტატებისთვის, გააძლიეროს კავშირები სომხეთთან, გააფართოვოს ჩართულობა, აღიაროს იგი როგორც დემოკრატიული პარტნიორი, რომელსაც აქვს უფრო ღრმა თანამშრომლობის პოტენციალი და ეს შეიძლება მოიცავდეს სომხეთის როგორც შეერთებული შტატების პარტნიორის სტატუსის ფორმალიზებას, რაც დაშენდება ურთიერთობის სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ დიალოგის დონეს, მოკლედ რაც მიღწეულ იქნა ამ წლის დასაწყისში. ანუ წარმატებებს უსურვებ, რა თქმა უნდა, სომხეთს, მაგრამ აქვე საუბარია საქართველოში რა მძიმე ვითარება და რომ საქართველოსთან თანამშრომლობის მრავალმხრივი გადახედვა დაიწყო უკვე შეერთებულმა შტატებმა, ხო? ჯერ კიდევ შეერთებული შტატები ახსნათ არ უშვებს ხელს საქართველოს როგორც პარტნიორს და რა ვიცი, მართლა ელჩით დაწყებული კონგრესმენები და სენატორები დამთავრებული ყველა ცდილობს, რომ აქ დემოკრატია მთლად არ განადგურდეს, აი ძალიან ჩართულები არიან ამ პროცესში, მაგრამ ფაქტია, რომ საქართველომ ძალიან დაიხია უკან აი ამ ფონზე, როცა სომხეთი შემოტრიალდა აბსოლუტურად დასავლეთისკენ. რამდენად შესაძლებელია აი ამ ზიანის გამოსწორება, თუნდაც აი ქართული ოცნება დამარცხდეს არჩევნებში? ძალიან მარტივად თუ ანუ როდესაც შევცვლით ხელისუფლებას, ძალიან საქართველოს ყოველთვის ჰქონდა ტრადიციულად, ეს არის მთავარი, ასე ვთქვათ, საყრდენი იყო დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ საქართველო იყო ყოველთვის მთავარი საყრდენი დასავლეთისთვის აი ამ რეგიონში და ჩვენ ვართ უკვე კანდიდატი ქვეყანა ევროკავშირში გაწევრიანების და ხელისუფლების შეცვლის შემდეგ მე აბსოლუტურად რეალისტურად მიმაჩნია, რომ რამდენიმე თვეში ჩვენ შევძლოთ იმ მოთხოვნების შესრულება, რაც უზრუნველყოფს ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების დაწყებას. ანუ ჩვენ რამდენიმე თვეში, მე ვიტყოდი, რომ 9 წელიწადში ალბათ შესაძლებელია, რომ დავფაროთ, ხო, აი ეს განსხვავება, ეს ჩამორჩენა, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს უკრაინასთან და მოლდოვასთან და მე სომხეთს ნამდვილად წარმატებას ვუსურვებ და მიმაჩნია, რომ ძალიან კარგია, რომ სომხეთმა დემოკრატიული გარღვევის შემდეგ ასე ვთქვათ სტრატეგიულად გადახედა თავის პოზიციონირებას რუსეთთან მიმართებაში და ეს უნდა იყოს გზავნილი ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვისაც, ხო, რომ რეალურად რატო შეცვალა სომხეთმა თავისი საგარეო პოლიტიკური ორიენტირება, იმიტომ რომ დაინახა, რომ რუსეთს არაფერი არ მოჰქონდა სასიკეთო მათთვის და მათი ხალხისთვის და სახელმწიფოსთვის, მაგრამ სომხეთი ჯერ საკმაოდ შორს არის მაინც ევროპულ დღესასწრებში და ასე ვთქვათ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ პირიქით, მათ შორის ჩვენი წარმატება მათთვისაც იქნება მოტივაცია, რომ წინი მოძრაონ და მე ვფიქრობ, ანუ რაღაც ახალი წვილი გავჩნდებით ალბათ პროდასაულური. წვილი არ გავჩნდებით, იმიტომ რომ ჩვენ წინ ვართ, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ კანდიდატის სტატუსი გვაქვს უკვე და ამიტომ ხელისუფლებას რომ შევცვლით, ჩვენ მოლაპარაკებებსაც გავხსნით გაწევრიანებაზე და სომხეთს ჯერ კიდე გრძელი გზა აქვს გასავლელი კანდიდატის სტატუსის მისაღებად, მაგრამ ეს იმ შემთხვევაში თუ ხელისუფლებას შევცვლით. მაგრამ ერთი წამით რო დავუშვათ თეორიული დაშვების დონეზე, რომ
საქართველოში, ანუ საქართველო დღეს ხო არ არის იმ არჩევანის წინაშე, რომ აი ან ხელისუფლება შეიცვლება, ან არ შეიცვლება და გაგრძელდება ცხოვრება ისე, როგორც გასული 12 წელიწადი მიმდინარეობს. არა. ანუ საქართველო დღეს ან გარღვევა იქნება დემოკრატიული და ჩვენ დგებით ყარათ ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე და მართლაც რეალობა ხდება ის, რომ ჩვენ ევროკავშირის წევრი ქვეყანა ვიქნებით, ან საქართველო ხდება ბელარუსის მსგავსი ქვეყანა და რა დაემართა ბელარუსს, ბელარუსს დაემართა ის, რომ ევროკავშირმა გაუწოდა თანამშრომლობის ხელი, მიიღეს მაგალითად აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივაში და მერე მოუწიათ ფაქტიურად დახურვა ყველა თანამშრომლობის ფორმატების და ამიტომ ჩვენ რო გვაფრთხილებენ, რომ უვიზო მიმოსვლასაც დაკარგავთ და ყველაფერს თუ არ შეიცვალა რეალობა და რომ დაუშვათ, რომ ესე მოხდეს, ხო? მაშინ რა თქმა უნდა, რომ სამხ ასე ვთქვათ, დასავლეთი თავის მოკავშირედ მისთვის იქნება მოკავშირე ის, ვისაც უნდა ევროკავშირთან ურთიერთობები და ესეთ როლში აღმოჩნდება სომხეთი. თუმცა რუსეთი, მე ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ რუსეთისთვის რატო არის მნიშვნელოვანი, რატო აიძულებენ ისინი, ხო, ივანიშვილს შეიძლება უფრო კომფორტული ყოფილიყო, რომ გააგრძელებინა ტყუილები, რომ თითქოს რაღაც პროდასალურ დღის წესრიგი აქვს, მაგრამ მას მიცეს პირდაპირ ინსტრუქცია, რომ ეხლა ღიად უნდა თქვას უარი დღის წესრიგზე დასავლურზე, იმიტომ რომ რუსეთს სჭირდება, რომ გადატეხოს წელში საქართველოს პროევროპული არჩევანი, იმიტომ რომ აი ამ წელში გადატეხვით საქართველოსი ის ფიქრობს, რომ მე სომხეთსაც გადატეხავს ცენტრალურ აზიურ ქვეყნებში, სადაც არის სერიოზული მოძრაობა სტრატეგიული დამოუკიდებლობის, იმათაც ასე ვთქვათ, უფრო მაგრად მოუჭერს ხელს და გაიმყარებს პოზიციებს მთელ ყოფილ პოსტსაბჭოთა სივრცეში, ნუ ბალტიისპირეთის ქვეყნების გამოკლებით იმათმა გააღწიეს უკვე სამშვიდობოს. ამიტომ არის რუსეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ღიად და აშკარად მოხდეს საქართველოში პროდასავლურ კურსზე უარის თქმა და ამიტომ არის, რომ ბიძინა ივანიშვილმა უკვე ასე ვთქვათ, ღია კონფრონტაციულ ურთიერთობებში შევიდა ის დასავლეთთან და ხედავთ, რომ დღეს ერთადერთი, რაზეც საუბარი მიდის მასთან მიმართებაში, ეს არის სანქციებს, როდის დაუწესებენ არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდეგ. თუმცა მე მიმაჩნია, რომ იმის გათვალისწინებით, რომ ივანიშვილს საკუთარი ფული და ფინანსები და თავისი ოჯახის კეთილდღეობა მაინც ასე ვთქვათ, მისთვის ძვირფასია, ზეგავლენის ბერკეტები დასავლეთის მასზე არის საკმარისად ძლიერი და ახო თავად გამოჩდება მალე 26-ში ძალიან შვიდად მოუწევს მას ხელისუფლებასთან დამშვიდობება და ერთი გზავნილი კიდე თქვენი ეთერიდან, რასაც ყოველთვის ვამბობ, მათთვის ვისი ჩართვაც დღეს უნდათ უკანონო ქმედებებში არჩევნებთან მიმართებაში. Ну ჩაერთვებით უკანონო საქმიანობაში და უკანონო დავალებებს, ну შეასრულებთ, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილს ჩვენ არ ვიცი, შეიძლება ვეღარასოდეს ვეღარ ვნახოთ სად არის და როგორ არის ხელისუფლებას რო დაკარგავს, მაგრამ დანაშაული ქართველი ხალხის თავისუფალი ნების გამოხატვის საწინააღმდეგოდ ჩადენილი დანაშაული აუცილებლად იქნება დამოუკიდებელ სასამართლოს მიერ, ასე ვთქვათ, შესაბამისად დაშჯილი და აღკვეთილი, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს ის, რომ ადამიან ხალხს ეგონოს, რომ აი ყველაფერს ჩაიდენს, არ ვიცი, ხალხს ქუჩაში დაერევა, ცემს, რომ წართვას თავისუფალი არჩევანის უფლება და მერე მათ პასუხი ამაზე არ მოეთხოვება და დასანქცირება მათ შორის აი ხარებასი და დანარჩენების ამერიკის შეერთებული შტატებიდან ასევე არის ძალიან ნათელი გზავნილი, რომ მარტო ქართული მართლმსაჯულების სამიზნე არ იქნება ის ხალხი, ვინც ქართული ხალხის წინააღმდეგ და კანონის წინააღმდეგ იმოქმედებს მოახლოებულ არჩევნებში.